ადამიანი მუდამ ეძებს სასწაულს და ყველაზე დიდი სასწაული, ყველაზე დიდი საოცრება არის თვითონ ადამიანი. ბედნიერია ის ადამიანი, რომლის გულში ცხოვრობს სუფალი, რომლის გული არის ტაძარი სულისა წმინდისა და ყველაფერი ხდება ორი ძალის შეერთებით, მთის ენერგია და ადამიანის ენერგია. ბიბლიაში წერია: აღვამაღლო რჩეული ერისაგან ჩემისა. ბედნიერია ის ადამიანი, რომელსაც აღამაღლებს უფალი და ადამიანი რომ ამაღლდეს, მან უნდა დაიმდაბლოს თავისთვის და ადამიანი დაინახავს თავის თავში უდიდეს სასწაულს. ადამიანი დაინახავს, რომ მან თავის თავში უნდა დაინახოს ღმერთი.